ბატონ ნებო და ქალბატონ ნებო საოცარი და ფანტასტიკური ხალხი ყავს თომრაც ხალხი რომლებიც ნამდვილად ну ვიტყვი რომ ეხლა იდგავენ ფეხს ქართულ რა ვიცი როგორ ქვია მას შოუ ბიზნესი და ამბავი მაგრამ ყველაზე მაგრები არიან ზუსტად ქართული შოუ ბიზნესის საზე ეს ის ხალხია რომლებიც ჩემი მეგობრის არაჩვეულებრივი ადამიანის ფანტასტიკური მუსიკოსის მეთაურობით უზარმაზარ ზღვას თქვენი სიყვარულისას აპობენ ბატონებო და ქალბატონებო თქვენს ეთერში ну ლაივში შეხედავთ უმაგრესი ახალგაზრდები და ბუკა კარტოზია კვინტესენსი როგორ ახარ ჩემო ქროებო ბუკა როგორ ახარ არა მეშავს რა მე მაპატიე ცოტა უხერხულად ვზივარ აი ზურგი თავარ ხოლმე მაგრამ მე შემოვტრიალდები და რაღა თქმა უნდა ესე ძალიან მომღიმარ და ფანტასტიკურ არაჩვეულებრივ ხალხს მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახე დრო იმისათვის რომ ეს საოცარი საზოგადოება ჩემომდე მოსულიყო ძალიან დიდი მადლობა რომ მოგვიწვიეთ რას ამბობ ჩვენ იცი ზუსტად მეორე თუ მესამე კვირა გელოდები და ეს ის ლოდინია რომელსაც სასიამოვნო ლოდინი ქვია ბუკა, მოდი დავიწყო სულთავიდან. საიდან გაჩნდა იდეა შესანიშნავი ექსეულის ერთად შეკრებისა და მე ვიცი შენი მუსიკალური მთელი ისტორია, რომელიც მართლა შეიძლება ითქვას 10 წელეულებს ითვლის. და იქედან გამომდინარე, ალბათ შენშიც იყო რაღაცა ძალა, რომ ვიღაცისთვის გაგენაწილებინა. აი, აქედან დავიწყოთ. იდეა ალბათ რა თქმა უნდა, ეხა შენ ახსენე ჩემი წარსული ცხოვრება, ასე ვქოთ და იდეა საქართველოს ჯაზ ექსტეტიდან მოდის, სადაც მე მღეროდი და გარკვეული წლების შემდეგ, სადღაც 10 წლის არსებობის შემდეგ ეს ანსამბლი დაიშალა და იმის მერე სულ მქონდა სურვილი, რომ მსგავსი ანსამბლი ყოფილიყო საქართველოში და ამერიკიდან დაუბრუნდი თუ არა 15 წლიანი დაახლოებით ამერიკაში ცხოვრების შემდეგ, ეგრევე გადავწყვიტე, რომ შემექნა ბავშვების ანსამბლი, რომლებიც იმღერებდნენ ძალიან რთულ ნაწარმოებებს და იმღერებდნენ კარგად. შევეჭიდე ამ ძალიან რთულ საქმეს, რომელსაც ასეც ნაბიჯს დღეს უკვე აღარ გადავდგავდი. რატო? აი, იმიტომ რომ აი გიორგი თორაძე დამეთანხმება, ყველაზე ხანდაზმული წევრი არის ამ ჯგუფის და თუმცა ფიზიკურად ვერ ვიტყოდით მაგას. ხო, რა სირთულებთან არის ესეთი ტიპის ანსამბლის წარმატება დაკავშირებული? თუმცა მე ვიტყვი ბოდიში სანამ გიორგისთან გადავიდოდით, ფაქტიურად შეიძლება ითქვას, ну, გადაცემის დასახელებიდან გამომდინარე, ალავერც სანამ გიორგი, მე მგონი შენ პირადად ბავშვებთან მიმართებაში, ანუ ბავშვებს შენთან მიმართებაში დისციპლინასთან პრობლემა ნამდვილად არ გექნებოდა და რატო არ გადადგავდი ამნაბის, მაინც ვერ გავიდა. არა, იმიტომ რომ ეს არის ძალიან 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 ბევრი შრომის შედეგი და ძალიან ბევრი დრო მიაქვს, ძალიან ბევრი ენერგია მიაქვს და აბსოლუტურად გაწონასწორებული ნერვები და ფსიქიკა უნდა გქონდეს, რომ ამას ყველაფერს თანმიმდევრულად მიყვერო, ბოლოს სადღაც გვირაბის ბოლოს შედეგი დაინახო. გიორგი, მე ვიცი, რომ აი ყველაზე კომფორტულად თუ კი ვინმესთან გქონია შენ ამ შემოქმედებითი ურთიერთობა, მეგობრული ურთიერთობა, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი პიროვნება შემოქმედებითად და მეგობრულად ამ შემდეგ ბუკა და აი აქამდე მოსვლა, მე მგონი ზუსტად აი ამ საოცარი მეგობრობის და ფანტასტიკური პროფესიონალიზმის დამსახურება მისი და რა თქმა უნდა თქვენი ყველასი, ასე არ არის? კი, რა თქმა უნდა, ასეა. ბუკა პროექტში არის ჩვენი ძალიან ახლო მეგობარი, ну ჩემი პირადად, ну რა ვიცი, ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ახლო ადამიანია ჩემთვის. თალკე ჩეთი აქვს და ჩემზე ჭორაობა. მე ვიტყოდი მაგას. და არა მარტო ჩემთვის და ეს ყველაფერი განაპირობებს ზუსტად იმას და არა მარტო ბუკა ჩვენ ყველანი ერთმანეთის ძალიან ახლო მეგობრები ვართ და სწორედ ეს განაპირობებს იმას, რომ იმ პროდუქტს, რასაც ვქმნით, არის უმეტესობა საზოგადოებისთვის მოსაწონი და კარგი.
მე აი მართლა როცა გისმენთ ხოლმე ხო ჩემთვის ახლა სამწუხარო რეალობა ის არის რომ ერთადერთი ნაწარმოები გვაქვს თქვენი ჩვენთან მაშინაც საბედნიეროდ ბავშვები არიყვნენ აქ და იყავით შენ და ნუკრი კაპანაძე მარტო და ზუსტად იმ დასახელების ეს არაჩვეულებრივი ნაწარმოები გვაქვს აქ მაგრამ სანამ ამ ნაწარმოებზე გადავიდოდით და აუცილებლად გავუშვებ ამ ნაწარმოებს ყოველთვის აი წეღანაც თქვი შენ რომ არ მჭირდება მე არაფრის ჩაწერა ყველაფრის მოსმენა თუ გინდა კვინტესენსის ჩართეთ ლაივი და იდეალური სიტუაცია იქნება ეს ალბათ დიდი შრომის შედეგია და ალბათ იმისა რომ აი ესე დიდ ზღვაში პატარ-პატარა მარგალიტები 6 მარგალიტი ყავს ამორჩეული ეს მითხარი არ ვიცი, რისი შედეგია. იცი რა, პირველ რიგში მე ვახსენე ძალიან დიდი შრომა და ენერგიის უზღვავი ენერგიის ხარჯვა, რომელიც ჭირდება ამ ჟანრს, მაგრამ უპირველესად ჭირდება ნიჭიერი ადამიანი, რაც არ უნდა ხა უნიჭო მიმეცადინოს, შედეგს ვერ მიაღწევს და ძალიან გამიმართლა მე თავიდანვე იმიტომ რომ ამ დასაბამიდან და დასაწყისიდან ძალიან ნიჭიერი ბავშვები მღეროდნენ, ეხა უკვე ბავშვები აღარ არიან, რა თქმა უნდა, ეხა უკვე დიდები არიან, თუმცა ეს სახელი დარჩა, ყველა ბავშვებს ეძახის და რაც არ მოწონს მაგას. ხო, ნუ განსაკუთრებულად გოგონებს არ მოსწონთ, რომ თქვი რომ ბავშვები მეტი და თავიდან ღიმილი ძილი ნუ რაღაცა მინდა შენი ბავშვი. ბიჭებს უფრო ის არის რომ რაღაცა ბავშვებში ვართ ბიჭო ჯერ და ასე შემდეგ. სანამ მეორე ნაწილზე გადავინაცვლებთ, თუ შეიძლება მინდა გთხოვოთ, რომ ნუ ჩვენი გადაცემა მართალია და რადიოს დასახელებიდან გამომდინარე, ესეთი სპეციფიური სახელია გადაცემას, ღვინო დუდუკი ქალები, მაიდამით გადარდები, მაგრამ მაინც შემოქმედებით ხასიათს ატარებს, ნუ ძირი ეს არის. ამიტომაც თუ არ შეგაწუხებთ, გვინდა რომ თქვენი პირველი გამონათება ჩვენს ეთერში ცოცხლად მოხდეს. საერთოდ ისეთი კლასიკოსი კომპოზიტორების ნაწარმოებების ჩვენ ჟანრში გადაკეთება ცოტა ისეთი არის ხოლმე სარისკო საქმე. მით უმეტეს რევაზ ლაგიძე ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ქართველი კომპოზიტორია. არა მარტო შენ. და ეს ნაწარმოები შეხოთეშორის ჩაწერილი არის დაახლოებით 2 წლის წინ, უბრალოდ ეს რადიოში არ გააჟღერებულა ჯერ. ექსკლუზივია ჩვენი. კი ბატონო. და რა ვიცი, ძალიან ბევრ ფესტივალზე და ძალიან დიდ სცენებზე იყო წარმოდგენილი ეს ნაწარმოები მანამდე სანამ აი აქამდე მოვიდა. და რა ვიცი, იმედი მაქვს რომ მოეწონება მაყურებელს. მაგის გარანტიას და მაყურებელსაც სხვათაშორის, მაგის გარანტიას მე გაძლევ, რომ ამას აუცილებლად ამ ნაწარმოებს ჩვენების შესრულებით აიტაცებენ, შეიყვარენ და მოითხოვენ. ამის გარანტიას მე გაძლევ. მინდა რომ აი ძალიან დიდი წარმატება გისურვოთ. მე ვიცი რომ ბავშვებო, ძალიან დიდი ტურნეები გელოდებათ. ძალიან დიდი ზღვა ემოციები გელოდებათ და ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ მოხდება იმ შემთხვევაში, თუკი ერთად იქნებით.